სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტომ უარი გვითხრა ჩვენი მხარდამჭერების მთაწმინდაზე გადაწერაზე, რაც დაასაბუთა იმით, რომ ეს ადამიანები არ ცხოვრობენ ამ მისამართზე. მოთხოვნა, რომ თითქოს ეს ადამიანები ფიზიკურად უნდა ცხოვრობდნენ ამ მისამართზე, უკანონოა და წარმოადგენს ძალაუფლების ბოროტად გამოყენებას, რაც სხვათა შორის სისხლის სამართლის დანაშაულია. და ასევე ამაში ჩანს შერჩევითი სამართალი, რადგან ის მხოლოდ და კონკრეტულად ჩვენ წინააღმდეგ არის გამოყენებული. ამ გადაწყვეტილების უკანონობას ადასტურებს უზენაეს სასამართლოს 2012 წლის 1 თებერვლის გადაწყვეტილება, სადაც აღნიშნულია: ადამიანს აქვს უფლება ჰქონდეს რამდენიმე საცხოვრებელი ადგილი და ასეთ შემთხვევაში არ არის შეზღუდული საკუთარი არჩევანით რეგისტრაცია გაიაროს ერთ-ერთი მათგანის მიხედვით და სარეგისტრაციო მონაცემებში საკუთარი სურვილით მიუთითოს არჩეული საცხოვრებელი ადგილის მისამართი. საცხოვრებელი ადგილის თავისუფალი არჩევანის უფლება ძირითად კონსტიტუციურ უფლებათა რიგს განეკუთვნება. ჩვენ გირჩი დაარსების დღიდან ვითხოვთ ზოგადად საარჩევნო კანონმდებლობის ცვლილებას და მაჟორიტარული საარჩევნო სისტემის გაუქმებას. ჩვენი მხარდაჭერების მთაწმინდაზე გადაწერის პროექტი არის პოლიტიკური აქტი, რომელიც სრულიად შეესაბამება კანონმდებლობას და ამ სისტემის ნაკლოვანების წარმოჩენას ისახავს მიზნად. ჩვენ ვთვლით, რომ ამ ქვეყანაში ახლა არ არსებობს სასამართლო, რომელიც განახორციელებდა ეფექტურ კონტროლს ბიუროკრატიის თავგასულობაზე და ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიას მისცემდა საშუალებას კანონიერი პოლიტიკური აქტის ჩატარების შესაძლებლობას, ამიტომ გასაჩირებას აზრი არ აქვს. მაგრამ პირობას ვდებთ, რომ ყველა ის ადამიანი, რომელსაც ამ საქმეში არსებითი მონაწილეობა ექნება მიღებული, მომავალში მიეცემა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში.